şey sonkhredsu shoris da saqvisin dedalit da interesli chunem da gamdinan saqvasin da gamdinan ikveteba mes amokhtara religiul საბუზე დაბლისკა და იყო პოტენტი ცხოვრების სამას პრობლემა იყო ბაქარის გაჩერებას და მე როგორი ორი ფაქტორი გადაიზარდა და ეს დააფის და გაკვირვა ძალებმა როგორი ცნობილი არის საფრანგეთში დაიწყო სხვადასხვა ისტორიის საფუძვლი და რელიგიო საფუძვლის დაწყება სხვა საქმეებიც ასევე გამოძიების ეტაპზე არის და თუ რამე გამოიწვია ცოტა საგამოძიებო კრედიტის ძირი გამოსაკვეთი ამ შემთხვევაში დაფიქსირება და თუ რამე დაფიქსირდა უნდა ხსენ თავის ასევე